საღამო მშვიდობისა ძვირფასი ონლაინ მაყურებლებო 19 საათი და 45 წუთია და ის იმას ნიშნავს, რომ გათამაშება 5.35 ოქროს ბურთი ეთერშია, როგორც ყოველთვის, იმისათვის, რომ დღესაც ძალიან ბევრ თქვენგანს მივანიჭოთ მოგების სიხარული. დღეს გავუძღვებით 2005 ტირაჟს, გეტყვით, რომ დღევანდელი ჯეკპოტის თანხა რასაკვირველია დღესაც გაზრდილია და შეადგენს 16825 ლარს და ეს ოლიდური თანხა ელოდება თავის იღბლიან მფლობელს და ამისათვის კი მე უნდა ავამუშავო ჩვენი ლოტოტრონი 2505-ად. 3, 2 და 1. წარმატებები ყველას, ზუსტად ვიცი, რომ დღესაც ძალიან ბევრ თქვენგანს გავახარებთ და გავაბედნიერებთ. ნახოთ, როგორ დავიწყებთ დღევანდელ კომბინაციას, გამოჩნდება თუ არა დღეს ოქროს ბურთი და სანამ ჩამოვდება პირველი ბურთი. კვლავ მინდა შეგახსენოთ, რომ თქვენ აუცილებლად უნდა გამოიწეროთ ჩვენი YouTube არხი, რათა ყოველდღიურად ადევნოთ თვალი ჩვენს გათამაშებებს. მაშ ასე პირველი ბურთი გამოჩნდა, მოემართება ჩვენსკენ და ეს არის 2. ესე დავიწყეთ დღევანდელი კომბინაცია, იმედი მაქვს ეს ციფრი არის შემოხაზული თქვენს ბილეთში. ნახოთ რა იქნება შემდეგი. მაშ ასე მეორე ბურთიც გზაშია და ეს არის 1. 2 და 1, საინტერესოდ დავიწყეთ დღევანდელი კომბინაცია, დაველოდოთ მესამე ბურთსაც. მაშ ასე მესამე ბურთიც გვიახლოვდება და მესამე რიცხვი არის 29. გადავიმეორებ 2 1 29, მეოთხე ბურთის ჯერია. მეოთხე ბურთიც გზაშია და ეს არის საკმაოდ იღბლიანი ციფრი 7. 2 1 29 7. ნახოთ რა იქნება მეხუთე ბურთი. და მაშ ასე ბოლო და გადამწყვეტი ციფრი არის 3. ახლა კი დროა მე კიდევ ერთხელ გადავიმეორო, თქვენ კი ყურადღებით გადაამოწმეთ. დავიწყოთ. დღევანდელი გათამაშების პირველი ციფრი არის 2, შემდეგ 1, 29, 7 და 3. საინტერესო კომბინაცია გვაქვს დღეს და სანამ გამოჩნდება დღევანდელი შედეგები ეკრანზე და სანამ გვეცოდინება რამდენ თქვენგანს გაუღიმა დღეს იღბალმა, მინდა შეგახსენოთ, რომ ჩვენი ბილეთის საფასური მხოლოდ და მხოლოდ 1 ლარია. თქვენ ამ 1 ლარით შეგიძლიათ შეცვალოთ თქვენი ცხოვრება უკეთესობისკენ, შეგიძლიათ აიხდინოთ თქვენი სურვილები და ოცნებები, ასე რომ ეწვიეთ ჩვენ საიტს loto.ge და მხოლოდ და მხოლოდ ერთ ლარად შეიძინეთ ჩვენი ბილეთები და გახდით ჩვენი მრავალრიცხოვანი გუნდის წევრი და ახლა კი ჩვენი შედეგების დროა. შედეგებიც ეკრანზეა. მოგებული ბილეთების რაოდენობა შეადგენს 505-ს, გათამაშდა მეოთხე და მეხუთე საპრიზო კატეგორია. ვლოცავ ჩვენს მოგებულებს, მიხარია რომ დღესაც ჩვენთან ერთად იყავით. ეს არის 5.35 ოქროს ბურთი აქ იგებს ის, ვინც თამაშობს და ახლა კი დროა დაგემშვიდობოთ და გისურვოთ წარმატებები შემდეგ გათამაშებებში. ნახვამდის.